კალენდარული სინამდვილის გათვალისწინებით თავის აქტუალობით ნომერ პირველი პრობლემა გრიპი. დააქვე ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის ევროპის ბიუროს მონაცემები. გრიპის სეზონის განმავლობაში მოსახლეობის დაახლოებით 20% ინფიცირებაა მოსალოდნელი, რაც დამოკიდებულია იმაზე, თუ რომელი ტიპის ვირუსი ცირკულირებს. დღესაც ავადობა სადღაც 200-ზე ცოტა მეტია, 250-მდე ჯერ არ ასულა, 100,000 მოსახლეზე ვამბობ ამას. ეს მაჩვენებელი არის ესეთი საშუალო მაჩვენებელი ვთქვათ ამ პერიოდისათვის და ითვლება დაბალ ინტენსივობად. დაახლოებით ასეთივე იყო ვთქვათ შარშანწინ ამ პერიოდში. ევროპის უმრავლეს ქვეყნებში გავრცელება ისევე როგორც ჩვენთან ჯერ არის დაბალი ინტენსივობის, თუმცა არის ქვეყნები სადაც არის ვთქვათ საშუალო ინტენსივობის გავრცელება, იგივე თურქეთი, ფინეთი, დიდი ბრიტანეთი, ნიდერლანდები, დანარჩენ ქვეყნებში არის როგორც ჩვენთან ასე ვთქვათ დაბალი ინტენსივობა, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ძალიან ყურადღებით არ ვიყოთ, იმიტომ რომ ბევრს არ დაემართება, მაგრამ ვისაც დაემართება, აბსოლუტურად ყურადღება უნდა მიაქციოს დროულად. სამწუხაროდ ხშირ შემთხვევაში შეიძლება გრიპი დავიდეს ძალიან ასე ვთქვათ საშუალო სიმძიმით ან ძიმე მიმდინარეობით და ექიმთან დროულ მიმართვას აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა, რომ თავიდან ავიცილოთ ვთქვათ ძიმე გართულებები და ძიმე შედეგები გრიპის შედეგად. დეკემბრიდან დაიწყო ცირკულაცია საქართველოში H1N1-მა ვირუსმა და მთელ მსოფლიოში ესეა პრინციპში და ევროპის რეგიონშიც, რომ წამყვანი არის ყველა ქვეყანაში, აი სწორედ ეს არის უკვე ძველი ვირუსი, ის დადის დედამიწაზე 2009-2010 წლიდან, ანუ არაფერი ახალი ამ ვირუსში არ არის. იცით რა, ეს არ არის ღორის გრიპი, რაც ჟურნალისტურ საზოგადოებაში მიღებულია და თავიდან ასე იყო გაიჟღერა სახელწოდებამ. ეს ამჟამად არის ჩვეულებრივი სეზონური გრიპი, რომელიც გამოწვეულია H1N1 ქვეტიპით გრიპის. 2009 წელს ეს ვირუსი პირველად გაჩნდა მსოფლიოში ზუსტად აი იმ სახეობით და მაშინ გამოიწვია პანდემია. დღესდღეობით უკვე ცირკულირებს მთელი მსოფლიოს მასშტაბით როგორც ჩვეულებრივი სეზონური გრიპის გამომწვევი. ინფიცირებულთა შორის ძიმე დაავადების განვითარების გაზრდილი რისკის ქვეშ იმყოფებიან ორსულები, ბავშვები, მოხუცები, იმუნოკომპრომეტირებული და ქრონიკული დაავადებების მქონე პირები. გრიპი საერთოდ არის საკმაოდ ძიმე და სერიოზული დაავადება. მართალია, მოსახლეობის უმეტესი ნაწილი, ვინც დაავადდება გრიპით, ამას გადაიტანს საშუალო სიმძიმით და გამოჯანსაღდება ერთი კვირის თავზე სრულად ყოველგვარი დამატებით სამედიცინო ჩარევის გარეშე, მაგრამ შემთხვევათა გარკვეულ წილად გრიპი მიმდინარეობს საკმაოდ მძიმედ და საჭიროებს ხოლმე ჰოსპიტალიზაციას და სპეციალურ სამედიცინო დახმარებას, რაც გულისხმობს ანტივირუსული პრეპარატებით მათ მკურნალობას. საკმაოდ იშვიათ შემთხვევაში გრიპი სამწუხაროდ შეიძლება ლეტალობითაც დასრულდეს, მით უმეტეს თუ სამედიცინო დახმარებამ დააგვიანა. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის ევროპის რეგიონის ოფისი და ევროპის დაავადებათა კონტროლის ცენტრი ერთობლივად ახორციელებენ მონაცემების ანალიზს 53 ქვეყნიდან, რის შედეგადაც აქვეყნებენ ყოველკვირეულ ბიულეტენს გრიპთან დაკავშირებით. იმის ცოდნა, თუ როგორ ვრცელდება და რომელი ტიპის ვირუსი დომინირებს რეგიონში, ქვეყნებს საშუალებას აძლევს მოემზადონ გრიპის ვირუსის გავრცელების პიკისთვის. დღესდღეობით გრიპის აქტივობა ფიქსირდება ჩრდილოეთისა და სამხრეთის ქვეყნებში. არსებული მონაცემებით უმეტესწილად 80% ცირკულირებს H1N1 ტიპის ვირუსი. დაახლოებით იგივეა გავრცელება, როგორც იყო შარშანწინ, იგივეა დაახლოებით ჰოსპიტალიზაციის პროცენტიც თვათ, როგორც იყო შარშანწინ, ასე რომ ჯერჯერობით ჩვეულებრივი ზამთრის სეზონური სიტუაცია გვაქვს. ადამიანისთვის არავითარი მნიშვნელობა არ აქვს მას დაემართება H1N1, H3N2 თუ B-ტიპის გრიპის ვირუსი. არც ექიმისთვის და არც პაციენტისთვის ამას არ აქვს არავითარი ასე ვთქვათ მნიშვნელობა. ადამიანს დაემართება გრიპი. ექიმი მკურნალობს გრიპს. ეს ჩვენ გვაინტერესებს ეპიდემიოლოგებს, რომელი ვირუსი ცირკულირებს ქვეყანაში, ნუ შემიძლია გითხრათ, რომ აი დღემდე
25 ვირუსი გვაქვს უკვე გამოყოფილი H1N1-ის. Თუმცა დადის კიდევ სხვა ვირუსებიც, გრიპის მაგვარი დაავადებების, თქვათ იგივე respiratory syncytiary ვირუსები დადის. Დადის რინოვირუსები, დადის კორონავირუსები, მაგრამ ადამიანისთვის ახლა ამას პრინციპული მნიშვნელობა არ აქვს, რომელი ვირუსი გახდეს მას ამათ გრიპის მაგვარი დაავადებით. სამაგიეროდ პრინციპულად მნიშვნელოვანია თითოეული ადამიანისთვის გრიპის პრევენციის ყველაზე აუცილებელი და მნიშვნელოვანი წესების დაცვა. თავის დაცვის ყველაზე კარგი საშუალება, რა თქმა უნდა, არის პირადი ჰიგიენის კარგად დაცვა, ანუ ხელების ხშირი დაბანა. ახლა ჩვენ რომ ლაპარაკობთ ხელების დაბანა, გრიპი წვეთოვანი ინფექცია და ბევრს შეიძლება არ ესმის რაშუაში ხელების დაბანა. წვეთი გამოფრინდება ავადმყოფიდან და გაწვდილი ხელის მანძილზე მოხვდება ჯამთელი ადამიანის ლორწოვან გარსებზე. ასე ხდება ადამიანი ავად, მაგრამ ეს მექანიზმი კი მუშაობს, მაგრამ ძალიან იშვიათად, ხო, პირდაპირ ვიღაცამ დაახლოს და დააცემინოს და მეორეს მოხვდეს. ძირითადად ეს წვეთები გარემოში ხდება რაიმე ნივთებზე. ან ადამიანი ას დაახველებს და ხელზე მოხვდება, მერე ჩამოართმევს იმეს ხელს, ან დადებს ამ ხელსადმე, მერე ჩვენ დავდებთ იმ ხელს და გარემოში, როცა ცივა და ყინავს 7 საათამდე ვირუსი ინარჩუნებს ცხოველყოფელობას. შემდეგ ასე მოვიკიდებთ ხელს, ან ასე ვიზამთ, ან ასე ვიზამთ და ასე გადადის გრიპის ვირუსი ძირითადად. ესე იგი, ხელებს თუ ხშირად დავიბანთ, ავიცილებთ თავიდან გრიპის ვირუსით დაინფიცირებას. რაც შეეხება გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაციის ჩატარებას. სახელმწიფო პროგრამით ვაქცინაცია ჩაუტარდა 12,000-მდე ადამიანს. ეს არის ძირითადად ყველაზე მაღალი რისკის ჯგუფები, ვთქვათ, დიალიზემ ყოფი პაციენტები, დიაბეტიანი ბავშვები, მოხუცალთა თავშესაფარში და ბავშვთა სახლებში მაცხოვრებელი ბავშვები და აგრეთვე ექიმების გარკვეულ რაოდენობას. გარდა ამისა, კომერციული სექტორით, ასე ვთქვათ, დაწარმოებდა ვაქცინაციას. Ну, ვაქცინაცია უნდა ხოლმე სანამ სეზონი დაიწყება. ეს ყველაფერი გაკეთდა სადღაც ნოემბერში. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ვაქცინაცია საკმაოდ კარგია. მაგრამ დროულად უნდა გაკეთდეს ხოლმე ეს ვაქცინაცია. და ბოლოს, კიდევ ერთხელ, ექიმთან დროული ვიზიტის მნიშვნელობის შესახებ ამ შემთხვევაში, გრიპთან მიმართებაში. მთავარი და ძირითადი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის დროული მიმართვა, რომ არ გართულდეს გრიპის მაგვარი დაავადებები. ამას აქვს თავისი, ვთქვათ, კრიტერიუმი, აი, როდის უნდა მივიდეს, ვთქვათ, ადამიანი აუცილებლად ექიმთან, თუ პატარას აქვს ტემპერატურა 38.9, ერთი დღე მაინც აუცილებლად უნდა მიიყვანოთ ექიმთან. დიდებზე თუ ტემპერატურა 38.9-ზე მეტია 3 დღის განმავლობაში და მეტი, აუცილებლად უკვე უნდა მივიდეს ექიმთან. აუცილებლად დაუყოვნებლივ უნდა მივიდეს ექიმთან, თუ ადამიანს აქვს სუნთქვის გაძნელების შეგრძნება, თუ უჭირს სუნთქვა, იმიტომ რომ ეს შეიძლება ფილტვების ანთების დასაწყისი იყოს. ან თუ ნახველი აქვს, თქვათ, სისხლიანი შემცველობის, ან შეიძლება იყოს, თქვათ, ნახველი ჩირქის შემცველობის, ამ დროსაც აუცილებლად უნდა მიმართოთ ექიმს. მეტ იანვარ საქართველოს პარლამენტის ჯანმრთელობის დაცვისა და სოციალურ საკითხთა კომიტეტმა სამეცნიერო ჟურნალ ქართული პოლიტიკის ნომრის პრეზენტაცია გამართა. საქართველოს პარლამენტში არის განსაკუთრებული დღე, რამეთუ საზოგადოების განსაკუთრებული პატივის ღირსი მოქალაქეები და სამეცნიერო საზოგადოების ღირსეული წარმომადგენლები არიან სტუმრად დღეს ჩვენთან. ფიქრობ, რომ ქართული პოლიტიკა სამეცნიერო საზოგადოების გარეშე იქნება წარუმატებელი. Но я фикроб შესდომა იყო სწორედ ის, რომ სწორედაც რომ ქართულ პოლიტიკას გარკვეულწილად ჩამოცილებული იყო სწორედ საზოგადოება, რომელიც ჩვენს წინაშეა, მე საუბრობ თქვენზე. მაშასე ქართული პოლიტიკა, ქართული ჯანდაცვა და ქართული სამედიცინო მეცნიერება. გაერთიანებული ჟურნალში ქართული პოლიტიკა და ჯანდაცვის აქტუალური საკითხები, რომელთა ირგვლივაც მიმდინარეობდა მსჯელობა და გაკეთდა მოხსენებები. ჩვენ გვაქვს სხვადასხვა ჟურნალები, გამოცემები, კრებულები, სადაც ჩვენს მეცნიერებს ექიმებს საშუალება აქვთ, რომ გამოვიდნენ და
თავისი მოსაზრებები გამოთქვან წარმოაჩინონ სპეციფიურად. აი აქ განსხვავებით იმისგან, აქ გარდა იმისა, რომ თვითონ დარგები არის წარმოდგენილი, ამასთან პოლიტიკაა მოცემული. თუ რა უნდა გაკეთდეს, მიმართულება, ხედვა როგორი არის ჩვენი ჯანმრთელობის დაცვის მუშაკებისა, აი ეს არის ყოველი შემთხვევაში მცდელობა არის, რომ ეს იყოს მოცემული აქ. ჩვენ რამდენიმე ნომერი სხვადასხვა დარგში გამოვეცით უკვე და ეს არის მიმაშია, რომ ერთ-ერთი საუკეთესო და მნიშვნელოვანი ნომერი ქართული პოლიტიკისა, რომელიც აი ამ დარგს ეძღვნება და მნიშვნელოვანი იმით, რომ აქ თითქმის მთელი საზოგადოება ჩაება სამედიცინო საზოგადოება მის მომზადებაში. დღეს ახლავთ ძალიან მნიშვნელოვანი კონფერენცია, რომელიც ეძღვნება რამდენიმე საკითხს. პირველი გახლავთ ჟურნალის ქართული პოლიტიკის სპეციალური გამოშვება, რომელიც მიეძღვნა ჯანდაცვის პოლიტიკისა და სოციალური პოლიტიკის საკითხებს. გარდა ამისა, წარმოდგენილი იქნა ჯანდაცვის სამინისტროს მიერ გაწეული მუშაობის მოკლე ანგარიში და მომავლის პერსპექტივები და ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ მაინც გახლავთ კომიტეტის თავმჯდომარის ბატონი დიმიტრი ხუნდაძის მოხსენება დემოგრაფიულ საკითხთან დაკავშირებით. ძალიან საინტერესო დემოგრაფიული ანალიზი გაკეთდა და ვისაუბრეთ იმ პერსპექტივებზეც, რაც ამ მხრივ საქართველოსია მოსალოდნელი. აქ ჩვენ შევეცადეთ, რომ საზოგადოებრივი ჯანდაცვითი მთავარი პროექტები წარმოგვედგინა, ის რაც ქვეყნისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, საყოველთაო ჯანდაცვა ერთ-ერთი ყველაზე დიდი მიღწევა ზოგადად ქართული პოლიტიკის და ჯანდაცვის სისტემის. შემდგომ ისეთი მნიშვნელოვანი თემები, როგორც არის დედათა და ბავშვთა ჯანმრთელობა, ადამიანური რესურსების ჯანმრთელობაში, წამალთ პოლიტიკა, მეცნიერების როლი საზოგადოებრივ ჯანდაცვის განვითარებაში, ინფექციურ დაავადებებთან ბრძოლა, შიცი, ტუბერკულოზი, გარემო და ჯანმრთელობა და ამავე დროს ისეთი ფუნდამენტური მეცნიერებების განვითარების პერსპექტივა, რომელზეც დამყარებულია 21 საუკუნის მედიცინა. კერძოდ, ეს არის გენომზე დამყარებული, ადამიანის გენომზე დამყარებული უახლესი მიდგომები, როგორც დიაგნოსტიკაში, ისე მკურნალობაში. ასევე განსაკუთრებული თავი დაეთმო არაგადამდებ დაავადებებს, რომელიც ყველაზე დიდი თვერთია ქვეყნის მოსახლეობის ჯანმრთელობის სამხედველობაში. მე აქვს გულსის დაღუპვათა დაავადებები, კიბო, ფილტვის ქრონიკული ობსტრუქციული დაავადებები და მათი მთავარი რისკ ფაქტორი თამბაქო. ფიქრობ, რომ ეს ჟურნალი იძლევა საუკეთესო საშუალებას აქტუალური თემების აქტუალიზაციისათვის, მეცნიერული საფუძვლებზე მიმდინარე პროექტებისა თუ ინიციატივების შეფასებას, ანალიზ, პერსპექტივების დასახვას და ფიქრობ, რომ სასარგებლო იქნება არამხოლოდ მეცნიერთათვის, არამხოლოდ პოლიტიკოსებისათვის, არასამთავრობო სექტორისათვის, არამედ მნიშვნელოვანი იქნება ინფორმაციის თვალსაზრისით საზოგადოებისათვის. შეხვედრაზე პირველი პრეზენტაცია საქართველოში არსებული დემოგრაფიული მდგომარეობის ანალიზი ჯანმრთელობის დაცვისა და სოციალურ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარემ წარადგინა. ეს არის ქვეყნისათვის ნომერ პირველი პრობლემა ტერიტორიული მთლიანობის პრობლემატიკასთან ერთად, რამე თუ არ გვეყოლება ჩვენ საკუთარი მოსახლეობა, ალბათ ნებისმიერ სხვა მიმართულებას და წარმატებებზე საუბარი იქნება ფუჭია. და აქვე საკმაოდ დამაფიქრებელი სტატისტიკა, კვლევის შედეგები, რომელიც ღრმა ანალიზ და რაც მთავარია, დაუყოვნებლივ რეაგირებას საჭიროებს. მნიშვნელოვანია ის მონაცემები, მე გულისხმობ გაეროს მონაცემებს, რომელიც 2010 წელს იქნა მოწოდებული და მათი კვლევებით 2050 წლისათვის საქართველოს მოსახლეობას ემუქრება დემოგრაფიული კატასტროფა. 28%-ით პროგნოზირებენ საქართველოს მოსახლეობის შემცირებას, რაც გულისხმობს 1,170,000 მოქალაქის შემცირებას. ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ 33% მატლობს ამ პერიოდისათვის აზერბაიჯანის მოსახლეობას, სომხეთის მოსახლეობა 7%-ით. მე აქვე მინდა აღვნიშნო, რა თქმა უნდა, ჩვენ სხვა ერების და მითუმეტეს ჩვენი მეზობელი ქვეყნის მოსახლეობის რიცხოვნობის მატებასთან არაფერი საწინააღმდეგო არ გვაქვს პირიქით, მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენ პირველ რიგში ჩვენი ქვეყნის პრობლემები გვაწუხებს და ასევე მნიშვნელოვანია კავკასიაში დისბალანსი, რომელიც პროგნოზირებულია სწორედ ამ მონაცემებით. ასევე საინტერესოა ის, რომ USAID-ის მონაცემებით 232 რიცხულ ქვეყანას შორის რიცხოვნობის მოსახლეობის რიცხოვნობის შემცირებით სტემპით ამ პერიოდის მონაცემებით მე-16 ადგილზეა ჩვენი ქვეყანა, ხოლო შობადობით 174 ადგილას. ასევე მევახსენე კავკასიაში პროგნოზირებადი სამწუხარო დისბალანსი, ესაც მინდა მონაცემებით გავამყარო, რომ 1926 წლის მონაცემებით კავკასიაში
ასიაში ყოველი მესამე მოქალაქე იყო საქართველოს მოქალაქე, ხოლო 2010 წლისათვის ეს არის უკვე ყოველი მეექვსე მოქალაქე. ჩვენ თუ გადავხედავთ საქართველოს მოსახლეობის რაოდენობის დინამიკას, ყველაზე მაღალი მაჩვენებელი ეს იყო 1254 წლის მონაცემით, ეს არის სწორედ ძლიერი თამარის პერიოდი, როცა ჩვენი მოსახლეობა ითვლიდა დაახლოებით 8 მილიონ მოქალაქეს, მაგრამ ყველაზე დაბალი მაჩვენებელი იყო 1814 წლის საქართველოს მთელი მისი ისტორიის მანძილზე ასეთი დაბალი მაჩვენებელი არ ყოფილა. ნუ ეს განპირობებული იყო ძალიან ბევრი ფაქტორით, მაგრამ მე გამოყობდი აქ დაპყრობითობებს და შავი ჭირის ეპიდემიას, რომელიც ძლავრად იყო ამ პერიოდისათვის. ასევე თქვენ დააკვირდებით 2012 წლის მონაცემებს, როცა თითქმის 4 მილიონი ნახევარი ფიქსირდება, მაგრამ ამ დროისათვის არ იყო საყოველთაო აღწერა ჩატარებული. ფიქრობ, რომ ეს სრულად გამიზნულად, გაეროს რეკომენდაციებით ყოველ ათწლიან ციკლით ტარდება ქვეყნებში მოსახლეობის აღწერა, მაგრამ ეს არ ჩატარებულა, რამეთუ საარჩევნოდ გარანტირებული დაახლოებით 700-800,000 ხმა იყო შემონახული. ფიქრობ, მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ ჩავატარეთ საყოველთაო აღწერა და საკმაოდ არასახარბიელო, მაგრამ რეალური მონაცემი დაიდო. სავარაუდოდ ეს არის 3.75 მილიონი, მაგრამ საბოლოოდ დაზუსტებული მონაცემები ალბათ უკვე რამდენიმე თვეში უახლოეს პერიოდში გვექნება. თავის გამოსვლაში საკმაოდ ვრცლად ისაუბრა ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარემ დემოგრაფიული რისკების, ძირითადი დემოგრაფიული მაჩვენებლების და დემოგრაფიული პოლიტიკის გარშემო. მაღალმთიანეთში 162 სოფელი პრაქტიკულად აღარ არსებობს, ხოლო 158 სოფელში მაქსიმუმი მოსახლეობა არის 8-10 ადამიანი. Ну, შიდა миграციას კიდევ გაუძლებს ქვეყანა, მაგრამ გარე миграცია საკმაოდ ძლავრი არ არის დაუსტებელი მონაცემი, მაგრამ სავარაუდოდ ეს არის 1 მილიონ ნახევარზე მეტი მოქალაქე ჩვენი ქვეყნიდან გასული. შობადობის დაბალი მაჩვენებელი. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ უფრო მაღალი იყო შობადობა ვიდრე დღეს. პიკი იყო 1961 წელი, როცა 124,000 ახალშობილი გაჩნდა. ნიშნულოვანია აბორტების თემა, რომელიც ესოდენ მწვავედ დგას დღეს ქვეყანაში, მაგრამ ნუ გარკვეული დადებითი დინამიკა ამ კუთხით შეინიშნება იმ პოლიტიკით, იმ საკანონმდებლო ინიციატივით, იმ პროგრამების ხარჯზე, რაც გაკეთდა, მაგრამ ჯერ, რა თქმა უნდა, ამ კუთხით წარმატებზე საუბარი ზედმეტია. ქვეყანაში 2012 წლის მონაცემით დაფიქსირდა თითქმის 40,000 აბორტი, ეს მხოლოდ რეგისტრირებული აბორტების რიცხვია, და ეს ნიშნავს, რომ დღეში 100-ზე მეტი აბორტი მხოლოდ რეგისტრირებული კეთდება ჩვენს ქვეყანაში, და მე ვფიქრობ, ამ კუთხით არათუ საამაყო, არამედ საკმაოდ ძიმე სიტუაციაა. და ყველაფერ ზემოთქმული საპირწონედ ღონისძიებები, რომელიც არსებული სიტუაციის შესაძლებლად ხორციელდება. დემოგრაფიული პოლიტიკა ქვეყანაში დღევანდელ დღეს, როგორც ერთ-ერთი საშუალება არსებული პრობლემების დასაძლევად. 2016 წლის 1 იანვრი და მაღალმთიან რეგიონების განვითარების შესახებ კანონი ამოქმედა, ამ კანონს საკმაოდ აქტიურად იმუშავა პარლამენტო. მაინც გამოყოფ დემოგრაფიული კუთხით იმ აქტივობებს, რაც არის ჩადებული კანონში. 1 იანვრიდან ამოქმედა პროგრამა, რომ მხოლოდ მესამეზე არა, პირველ და მეორე ბავშვებს არის გასაცემელი. სხვა სოციალურ პროგრამებზე მე არ შევჩერდე, მაგრამ მე ვფიქრობ, საკმაოდ ისეთია ქმედითი კანონ პროექტია და მე ვფიქრობ, გარკვეულ შედეგს ის გამოიღებს და იქ არ არის მხოლოდ სოციალური პროგრამები, იქ არის გარკვეული მეწარმეობის კუთხით წამახალისებელი მექანიზმები, საგადასახადო კუთხით გარკვეული შეღავათები, ისე რომ ჩვენ უნდა ვიზნოთ ერთი, რომ განსაკუთრებით მთიან რეგიონებში მოსახლეობის რიცხოვნობა გავზარდოთ, მიცეთ საშუალება განათლების და ასევე დასაქმების. მნიშვნელოვანია აბორტებთან მიმართებაში საკანონმდებლო დამოკიდებულება, ის რომ ქვეყანაში სელექტიური აბორტები საკმაოდ წყალებში მოდაში იყო, ბატონი დავითი დაგვეთანხმება, თოფის გასროლის ბიზნით გოგონებს, ასე ვთქვათ, არვაძლევდით სიცოცხლის საშუალებას და მივიღეთ დისბალანსი სქესობრივი, რომელიც არასახარბიელო პროგნოზი იძლევა დემოგრაფიული კუთხითაც. და საქართველოს შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის ბრძანებით აიგრძალა სელექტიური აბორტები. ეხლა მე შორს ვარ იმ აზრისაგან, რომ ეს აგრძალვა იქნება ქმედითი და ვთქვათ, ამის კონტროლის რაღაც მყარი მექანიზმები არსებობს, მაგრამ რა თქმა უნდა,
იდეოლოგიური მუშაობა, საინფორმაციო ველი ამ კუთხით უნდა გაიშალოს და არამხოლოდ გინეკოლოგებმა, არამედ ფსიქოლოგებმა და ზოგადად საზოგადოების ჩართულობამაც უნდა მიგვიყვანოს იმ შედეგამდე, რომ ასეთი ქმედება ჩვენს ქვეყანაში აღარ იყოს. აბორტამდე მოსაფიქრებელი პერიოდი 3-5 დღემდე გაიზარდა. ეს ფიქრობ იძლევა მეც საშუალებას, რომ მეტი ინფორმაცია მივცეთ პოტენციურ დედას, რომ იცოდეს რა არის აბორტი, რა გართულება შეიძლება მას ჰქონდეს და ყველა მექანიზმი გამოვიყენოთ იმისათვის, რომ არ მივიდეს ასე ვთქვათ პოტენციური დედა ამ ძიმე გადაწყვეტილებამდე, იმიტომ რომ აღძალვა არ არის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება ამ პრობლემის მოგვარებისა. ჩვენი ბიზანი არის, რომ შევქმნათ ყველა პირობა, რომ არ მიიღოს ქალბატონმა ასეთი ძიმე გადაწყვეტილება, თუ არადა ქალთა უფლებების გასათვალისწინებელია არჩევანი საბოლოოდ, რა თქმა უნდა, მათზეა. და ბოლოს აი ამ ასე ვთქვათ ქმედითი ჯაჭვის ბოლო სეგმენტი იყო დღემდე უკანონო აბორტების საკანონმდებლო გამკაცრებასთან დაკავშირებით. უკანონო აბორტებში იგულისხმება არა, ესე იგი, დაწესებული რეგულაციების დარღვევა, არალიცენზირებულ დაწესებულებაში მისი გაკეთება და არალიცენზირებული ექიმის მიერ ამ ასე ვთქვათ ოპერაციის ჩატარება. და ასეთ ფაქტებს აქვს მნიშვნელობა. ასევე ფიქრობ, ნაკლებად კონტროლებადია და ალბათ დარგის სპეციალისტები გარკვეულ გამოსავალს გვეტყვიან მედიკამენტოზურ აბორტებთან მიმართებაში, ნაკლები კონტროლის მექანიზმი არსებობს ამასთან დაკავშირებით. არადა ფიქრობ, რომ ეს მიმართულებაც ყურადსაღებია. მეცნიერების როლი ჯანდაცვის სისტემის განვითარების საქმეში. ასეთი სათაური ჰქონდა პრეზენტაციას, რომელიც საზოგადოების წინაშე პროფესორ ქეთევა ნემსაძის მიერ იქნა წარდგენილი და რომელსაც რეფრენად გასდევდა ფრაზა: დღევანდელი კვლევა ხვალინდელი მკურნალობაა. დღევანდელი კვლევა ხვალინდელი მკურნალობაა. თუმცა ხვალინდელი მკურნალობის დღე შეიძლება ორ საუკუნეზე მეტი გაგრძელდეს, ეს დამოკიდებულია იმ პოლიტიკაზე, რომელსაც ჯანდაცვა შეიმუშავებს. ნება მომეცით, როგორც პედიატრმა აქცენტი მეცნიერების როლის შესახებ გავაკეთო პედიატრიაში, ახლო წარსული გახდა თუ შეიძლება შემდეგი, რომ ცნებები ნეონატოლოგია და ნეონატოლოგი გასულ საუკუნეში 60-იან წლებში საერთოდ არ არსებობდა და 95% იყო 1 კილოგრამამდე დაბადებული ახალშობილთა სიკვდილობა და ახალი ტექნოლოგიების დანერგვით დღეს 95%-ია გადარჩენის მაჩვენებელი. წარმატება განაპირობა სამეცნიერო ტექნიკური პროგრესის შედეგად ახალშობილთა მოვლის ინოვაციური მეთოდების დანერგვამ, რეგიონალური პერინატალური მოვლის კონცეფციის დამკვიდრებამ, რომელიც მე ვიცი ახლა აქტიურად მიმდინარეობს ჯანდაცვის სამინისტროს ხელმძღვანელობით. და კიდევ ერთი მოხსენება, რომელიც უკვე საზოგადოებრივი ჯანმრთელობისა და დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის გენერალური დირექტორის პროფესორ ამირან გამყრელიძის მიერ გაკეთდა საზოგადოებრივი ჯანდაცვის მთავარი პრობლემებისა და გამოწვევების შესახებ. ხშირად მოგისმენიათ ალბათ ვერგან, რომ რას სჭირდება საქართველოს მეცნიერება, ეს პატარა ქვეყანაა და მეცნიერება დიდი ქვეყნების და ძლიერი ქვეყნების საქმეა. ეს რა თქმა უნდა არასწორი თეზაა. იმიტომ რომ ქვეყანა ვერ განვითარდება მეცნიერების გარეშე, თუ არ არის კვლევა, თუ არ არის კვლევაზე დაფუძნებული შედეგები და მათზე ორიენტირებული ნაბიჯები, ისე ჩვენ წინ ვერ წავალთ. და ბოლოს, ღონისძიების ყველაზე სასიამოვნო ნაწილი, წარმატებული, უფრო ზუსტად კი წარმატებულთა შორის ყველაზე წარმატებული ექიმების დაჯილდოვება. მინდა კომიტეტმას გამოხატოს მადლიერება იმ წარმატებული საქმიანობისათვის, რასაც სამედიცინო საზოგადოება ზოგადად ეწევა, მაგრამ დღეს ჩვენ შევეცადეთ წარმატებულთა შორის 4 განსაკუთრებულად წარმატებული მედიკოსი გამოგვეყო.